მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, საჯარო გაშლები. ყოველდღიური ტაროს საჯარო გაშლები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. ხვალინდელი დღის პროგნოზი. ხვალ ორშაბათი დღეა. ვნახოთ აბა, თქვენს წინაშია ორაკული ლენორმანის. და ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს ხვალინდელ დღეზე ლენორმანის ორაკულს თქვენთვის. სხვადასხვა მიმართულებით. პირადი ურთიერთობა. კარიერა, ბიზნესი, სამსახურის დაწყება. საბუთის აღება. და სხვადასხვა საბუთის აღება ძალიან ბევრს აინტერესებს რაღაცა საქმისთვის, საქმეებისთვის, თუ როდის აიღებს საბუთს, როდის დაადგება საქმეს საშველი და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ აბა. როგორ ხედავს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორაკულს ორშაბათი დღისთვის? რა ინფორმაცია აქვს? პირადი ურთიერთობის სფეროში აბა ნახოთ პირადი საკითხები. პირადი საკითხები ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღე. პირადი ურთიერთობების სფერო. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს და ეს არის ინფორმაცია. შვიდიანის თასები. ეს ერთის მხრივ ოცნებაც არის, ოცნება, რომ თქვენ ოცნებობთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ისეთ ურთიერთობაზე, როგორიც გინდათ. სიყვარულის განვითარებაზე, ურთიერთობის დაწყებაზე, დაოჯახებაზე, აი რაც ეხება პირად ურთიერთობას, პირად საკითხებს. ეს არის ოცნების არგანი, ერთის მხრივ. ხოლო მეორეს მხრივ ამ ოცნების ხორჩესხმის ინფორმაციაც არის აი ამ არგანზე. ამ ოცნების ხორჩესხმის ინფორმაცია. ანუ პერსპექტივა არის ისეთი, რომ თქვენი ოცნება აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით ისე განხორციელდეს, როგორც თქვენ გინდათ. ვნახოთ ახლა მეორე არკანი რას გვიპასუხებს ამასთან დაკავშირებით. პირველი ვარიანტისთვის საუბრობთ. პირველი ვარიანტისთვის თქვენს თვალწინ ხდება არგანების ამოღება. მე გონი ხედავთ რაც ხატი ამ არგანზე და ეს ჩათვალეთ, რომ ეს არის თქვენთვის გაფრთხილება. ეს არის თქვენთვის გაფრთხილება და ერთის მხრივ გაფრთხილება, დიპლომატიური მიდგომა, ეშმაკობა და ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმას გთხოვთ ტარო თქვენ და მეორეს მხრივ მოიაზრება ამ არგანის ინფორმაციაში მოიაზრება კვერთხების დედოფალი. თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი. საკმაოდ ჭკვიანი და საკმაოდ მაგიური ქალბატონი, რომელსაც შეუძლია როიტყვიან მამაკაცის მოხიფლა. ძალიან ისე ძალიან მაგიურად, მაგიურ დონეზე. Ну, რა თქმა უნდა, ბუნებრივი სილამაზით და ბუნებრივი აი იმ დაჯილდოებული რაღაც ღირსებებით, რაც თქვენ მოგანიჭათ სამყარო. მოდით ახლა ვნახოთ, აბა, მოდით ვნახოთ მესამე არკანი. ორშაბათი დღისთვის პირადი ურთიერთობები, შეხვედრა, დიალოგი და ზოგადად, აი ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ლენორმანი? ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? შვიდიანის მონეტები. ხალხი საუბრობს თქვენს ურთიერთობაზე. Ну ხალხია თუ ვინც არიან, აი ვინც იცის ეს ურთიერთობა? ვინც იცის ეს ურთიერთობა, ჩემო კარგებო? საუბრობენ თქვენზე და საერთოდ მოშურნე ყავთ, ბევრი მოშურნე ადამიანი ყავთ და ბევრი ჭორიკანა ადამიანი ყავთ, რომელიც თქვენთვის მოიაზრება როგორც კეთილის მსურველი. მოდით ნუ ენდობით ყველას და
თქვენს ამ ბედნიერ და ამ კარგ ურთიერთობაზე ყველას ნუ მოუყვებით, თუნდაც დაკალოშკებს, თუნდაც მაინც და მაინც ყველას მოენდობით. და გარდა ამისა, როცა სამყარო გიგზავნით რაღაც დიდ სიყვარულს, დიდ სიმდიდრეს, მოკლედ წარმატებას, ხო? ჩათვალეთ, რომ ეს არის ღვთის მადლი. და ღვთის მადლს სჭირდება გაფრთხილება. მე ამაზე მე თითქმის ყველა ვიდეოში გეუბნებით. ღვთის მადლს, ყველანაირ სიკეთეს, რაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში გვემართება, მოგვდის თუ რაც არის, ვიგებთ, ეს არის ღვთის მადლი. უნდა ვუთხრათ სამყაროს მადლობა და ვილაპარაკოთ ცოტა აი ამ ღვთის მადლზე. და აი ამ შემთხვევაშიც ესეთი რჩევა მაქვს და ტაროც ამას გირჩევთ, რომ აი ამ ურთიერთობაზე თუ გინდათ, რომ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა თქვენ და ისე განვითარდეს, როგორც თქვენ გინდათ, ილაპარაკეთ ცოტა. ცოტა ილაპარაკეთ და საქმე აკეთეთ. გესმით? აი ეს იყოს, როგორც აი თქვენი ორი ადამიანის პირადი საკითხები, პირადი საქმე. და თქვენ თვითონ მოაგვარეთ აი ეს საქმე. ნუ რავის, ნუ ჩარევთ ამ საქმეში. რაც უფრო მეტ ადამიანს გააგებინებთ, უფრო მეტი მოშორნე გეყოლებათ. რაც უფრო მეტი მოშორნე გაყოლებათ, უფრო მეტი შანსია, რომ გაგიფუჭდეთ ეს ურთიერთობა. გესმით? ეს არ ამარტო თქვენ გეხებათ, საერთოდ ზოგადად ვინც მისმენს. მოდით ვნახოთ ახლა ძალიან მოკლედ. შევეკითხოთ ლენორმანს ამ ურთიერთობის პერსპექტივაზე. აბა მოდით შევეკითხოთ ამ ურთიერთობის განვითარებაზე, პერსპექტივაზე. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აქ ჩანს კვერთხების მეფე და ნუ ჩემი გამოცდილებიდან და ჩემი დაკვირვებით, კვერთხების მეფე ეს არის ძლიერი პერსონაჟი, ძლიერი ადამიანი. და როცა პირად ურთიერთობაში ამოდის, აი ეს კვერთხების მეფე ამოდის როგორც საყვარელი და არა როგორც არ მოიაზრება როგორც მეუღლე. გესმით? აი ეს გაითვალისწინეთ ხოლმე. ასე რომ ამ ურთიერთობაში აი ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში უფრო მოიაზრება როგორც საყვარელი მამაკაცი და არა მეუღლე. აი ამას მიაქციეთ ყურადღება. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტისთვის, პირადი ურთიერთობის საკითხებს. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, ახალი სამსახური. ნახოთ ორშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის. ორშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს? ფინანსები, სამსახური. აბა ნახოთ კარიერა. ორშაბათი დღისთვის. ვაუ, რა მაგარია. პირდაპირ ამოვიდა არკანი, რომელიც ატარებს ინფორმაციას, აი კონკრეტულად ფინანსებისთვის. ნახეთ, დააკვირდით, როგორი მონეტებია შიგნით ჩახატული, ხედავთ? ეს არის ფინანსები, მონეტები. და აქ არის ესეთი ინფორმაცია, რომ ორშაბათი დღე თქვენთვის იქნება წარმატებული ფინანსური თვალსაზრისით, ან შეიძლება ახალი სამსახურის დაწყების თვალსაზრისით. გესმით? ახალი სამსახურის დაწყების თვალსაზრისით. და იცით, კარიერული თვალსაზრისით, კარიერული. აი, რასაც თქვენ გეგმავთ. კვირის პირველი დღეა, ხო, ორშაბათი დღე. რასაც თქვენ გეგმავთ. აი, კარგად წარიმართება ეს საქმე. მოდით ვნახოთ, აი, მეორე არკანიც მივუდოთ გვერდით, რომ უფრო გავამტკიცოთ ეს ინფორმაცია. აი, ნახეთ, გაიხარეთ თქვენ. აი, ნახეთ. ეს არის სოციალური, როგორ ვთქვენ, აი საზოგადოება, ხალხი მოიაზრება აქ, აგრეთვე წარმატება, როგორ გითხრა, ფინანსური წარმატება. როცა ეს არკანი ამოდის, იქ უნდა ვისაუბროთ ჩვენ წარმატებაზე. სხვანაირად სხვა ინფორმაცია და სხვა დატვირთვა ამას არ აქვს ამ არკანს. მოდით მესამე არკანიც ამოვიღოთ, კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით. ორშაბათი დღის გადასახედიდან. აი ნახეთ. ნამდვილად რაღაცას იწყებთ ორშაბათ დღეს თქვენ. ახალი სამსახური, რაღაცა ფინანსური შემოსავალი, ფინანსებზე ლაპარაკი, ახალი კრეატიული გეგმა, ახალი კრეატიული მიზნები.
აი რაღაცა კარგი იწყება ორშაბათ დღეს, იცით? რაღაცა კარგი იწყება პირველი ვარიანტისთვის. მე შემიძლია გაჩვენოთ ეს სამი არკანი და თქვენ დასკრინეთ, რომ იმუშავოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი დღის პროგნოზი. ორშაბათი დღის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის. დასკრინეთ და შეინახეთ, რომ იმუშავოს აი ამ პროგრამამ. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, სოციუმი. ისეთ როგორ რაღაცა საზოგადოების გარეშე, თუ საზოგადოებაში ცხოვრობს ადამიანი, მან უნდა გაითვალისწინოს ამ საზოგადოების აზრიც. Ну, ეხლა თუ კონძულზე ცხოვრობს, ეს სხვა საქმეა, მაგრამ საზოგადოების აზრის გათვალისწინება აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში გავიჩენთ უამრავ მტერს, მოშურნე ადამიანს, არამოკეთეს, წამოვა ნეგატიური ენერგიები, ეს ნეგატიური ენერგიები გაგვიბუჭებს საქმეს სხვადასხვა მიმართულებით და ამისათვის, იმიტომ და რომ ადამიანები ჩვენს მიმართ იყვნენ კარგად განწყობილები, ხო? ამიტომ ჩვენც უნდა მოვექცეთ მათ ტკბილად, თბილად, სიყვარულით, გესმით? რასაც გავცემთ ჩვენ, ის დაგვიბრუნდება ადამიანებისგან. ამიტომ მოდით რა, შეიყვარეთ ადამიანები, შევიყვაროთ ყველა მოშურნეც კი, მტერიც კი, ყველაზე კარგი მეგობარი, აბა ვინ არის? ყველაზე კარგი და ერთგული მეგობარი. ეს არის ყველაზე დიდი მტერი, თუ დაიმეგობრებთ. ანუ რა ხდება, იცით? მაგალითად ადამიანმა ცუდი გაგიკეთათ, ხო? და ის არის დარწმუნებული, რომ თქვენ ცუდი გაგიკეთათ და არის მოლოდინში, რომ ახლა ეს ადამიანი ახლა შეეჯახება, შეეჩეხება ამ პრობლემას და მორჩა დაიღუპება, ხო? მაგრამ თქვენ გადარჩით. გადარჩით და ახლა ამან ხო იცის ამ ტერმა, რომ თქვენ ცუდი გაგიკეთათ. მაგრამ თქვენ მიუხედავად ამისა, თქვენ სამაგიეროს არ უხდით. თქვენ მიდიხართ ამ ადამიანთან და ეუბნებით, რომ თქვენს მეგობრობას თავაზობთ. იმას გაუკვირდება და დაფიქრდება. დაფიქრდება, რამდენად კარგი ადამიანი ყოფილაო, იტყვის. ასე წერია ბიბლიაშიც, ეს არ არის ჩემი მოგონილი. რამდენად კარგი ადამიანი ყოფილაო, რომ მე რა ცუდი რამეები გავუკეთეო და თვითონ კიდევ მეგობრობას მთავაზობსო. გესმით? ტერზე უკეთესი მეგობარი არ არსებობს. თქვენ რომ ტერი გაიხადოთ მეგობრად, დამიჯერეთ, უერთგულესი მეგობარი იქნება. თქვენი მტერი თუ დაიმეგობრეთ, უერთგულესი. ამიტომ ვიყოთ მიმტევებლები და სიყვარული, მიტევება ყველას სიამოვნებს და ყველას უხარია. ყველას. შემდეგ, ხო, სოციუმში თქვენი ურთიერთობა ორშაბათ დღეს ვნახოთ, აბა ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ. ორშაბათ დღეს ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორი იქნება? როგორი იქნება? 10-იანის ხმლები ამოვიდა. 10-იანის ხმლები ცოტა კონფლიქტური. რატო? ეს დაიმსახურეთ ხალხისგან. და აქ ჩანს კიდევ პაჟის გული. ანუ პაჟის ემოცი თასი. პაჟის თასების პაჟი ჩანს. ანუ ეს როგორი რაღაცა, იცით, ეს უკავშირდება, მე მგონი, თქვენს პირად საკითხებს, პირად ურთიერთობას და აი ეს მამაკაცი ამოვიდა აი აქ სოციალურ სოც ურთიერთობებში. შეიძლება სხვა პიროვნება ჩანს და პირად ურთიერთობაში სხვა ჩანდა. აი ეს სხვა პიროვნება ჩანს, მე მგონი, უფრო სოციალური ქსელებიდან, ახალი ნაცნობობა და სიყვარული. შორიდან თვალთვალი. ახალგაზრდა მამაკაცის მხრიდან თვალთვალი რომანტიკული ურთიერთობების მიზნით. ხო, რასაც სერიოზული გამოხმაურება არ ექნება თქვენგან. არა, არ ექნება, ეს მალე დამთავრდება. ხო. შემდეგ ჯანმრთელობა ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ლენორმანი. ორშაბათ დღეს თქვენი ჯანმრთელობა როგორ ჩანს, როგორ ხედავს?
თქვენი ჯანმრთელობა. თქვენს ჯანმრთელობაზე არის საუბარი, რა ხდება საუბარი რომ არის აქ. და რაღაც მონდომება რომ რაღაც უკეთესად გახდეთ, რაღაცა პრობლემა გაქვთ აშკარად. ყველაფერი კარგად იქნება, ჩაივლის ეს პრობლემა, ჩემოკარგო. აი ნახეთ, წარსული გამოჩნდა, თვარი, რომელიც ასოცირდება წარსულთან. ყველაფერი კარგად იქნება. რვიანის თასებიც ამოვიდა აქ. რვიანის თასები და ნუ გეშინიათ, ნუ ინერვიულებს ნურაფერზე. აი რაღაც ემოციურ პრობლემებთან დაკავშირებული თქვენი აი განწყობა, თქვენი ნერვიული განწყობა ჩანს, იცით? რაღაცაზე ნერვიულობთ, რაღაცაზე ფიქრობთ. რაღაცა სტრესია თუ რაღაც. მოდით აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული პირველი ვარიანტისთვის, რასთან არის დაკავშირებული ეს? რასთან არის დაკავშირებული? რომანტიკულ ურთიერთობასთან. თქვენ თუ დაოჯახებული ხართ, მაშინ ოჯახთან არის დაკავშირებული ეს, იმიტომ რომ ათიანის თასები ამოვიდა. შემდეგ და ბოლოს, თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის თქვენ რასაც გეგმავთ, აბა ვნახოთ. ორშაბათი დღისთვის რასაც გეგმავთ, ეს არის თასების მეფე და უმაღლეს დონეზე გამოგდით აი ეს ორშაბათის ჩანაფიქრი, ჩემოკარგო. პირველ ვარიანტს ორშაბათის ჩანაფიქრი უმაღლეს დონეზე, როგორც გნებავთ, აი ისე წარიმართება ეს საქმე. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია, პროგნოზი, ასე ვთქვათ, პროგნოზი ორშაბათი დღისთვის. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ორშაბათ დღეს ლენორმანი? ორშაბათი დღისთვის, უფ, რაღაცა მოიჩქარის თქვენკენ. რაღაცა მოიჩქარის, კარგი ამბავი. კარგი ამბავი იწყება. რაღაცის დასაწყისია. ორშაბათს ზოგადად ასე ხედავს მეორე ვარიანტისთვის. ეხლა ვნახოთ ცალკეული სფეროებისთვის რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობა ამოვიდა, პაჟის ხმლები. რაღაც თითქოს რაღაც მთავრდება პირად ურთიერთობაში. ანდა იცით როგორი სიტუაცია? რაღაც თითქოს განახლება ხდება ამ ურთიერთობაში, რაღაც განვითარებადი ურთიერთობა ეს. თქვენ ორივე ერთმანეთს გაცნობის პერიოდია თუ აი რაღაცა წდება თქვენ ურთიერთობაში. რაღაცის გადაწყვეტა. რაღაცას უშვებთ ამ ურთიერთობიდან, რაღაცა მთავრდება. აბა ვნახოთ. შემდეგ ერთი ურთიერთობა. აქ ამოვიდა ხმლების დედოფალი, ქალბატონი, რომელიც ცოტა იყოს კლიმატს ცვლის აი ამ ურთიერთობაში, ამ თქვენს პირად ურთიერთობაში. შეიძლება მესამე პირ, შეიძლება სამკუთხედი იყოს აქ. და აქ არის თქვენს მიმართ სამყაროს თანადგომა. აი ნახეთ, ცხრიანიც არის. სამყაროდან ენერგიები მოდის, ძალიან ისეთი მფარველი, მხარდამჭერი ენერგიები და სიხარულის არგანი. თქვენს მხარეს არის ეს ენერგიები, მაგრამ აი ამ ქალს რა ვუყოთ ჩვენ რომ არსებობს? აი ამ ქალს. მოკლედ არის ესეთი ვიღაცა, ამ ურთიერთობას უშლის ხელს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ცხრიანის მონეტები. ეს ურთიერთობა გადის, ჩემოკარგო, თქვენგან. ეს თქვენც უკვე იცით და ეს უცხო არ არის თქვენთვის. თქვენ უნდა გიხაროდეთ კიდევაც, ეს არ არის თქვენი ბედი.
მოდით ვნახოთ ახლა, აი როგორც აი ესე ბონუსის სახით ამოვიღებ ერთ არკანს კიდევ და შევეკითხოთ ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. არა, გადის თქვენგან. აი, გადის. მიდის თქვენგან და აი ნახეთ, ათიანის ხმლები ამოვიდა. დასასრული ჩანს ამ ურთიერთობის. თქვენ გული არ გაიტეხოთ ამაზე, ალბათ ეს ესია საჭირო და ეს ადამიანი თქვენგან უნდა გავიდეს. ჩვენ საუბრობთ მეორე ვარიანტზე. შემდეგ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და საქმიანობა. ორშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ლენორმანი? ორშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ლენორმანი? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა ზოგადად. აბა ვნახოთ. ნახეთ. ნახეთ რა კარგი არკანი ამოვიდა. სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით შეხედეთ მარტო. რაღაც ახალი საქმის დაწყება, არ არის გამორიცხული, რომ ახალი სამსახურის დაწყებაც იყოს და მოიაზრებოდეს ამ არკანში, არ არის გამორიცხული, თუ არა და ფინანსების შემოსვლა. გესმით? და კიდევ მესამე ინფორმაციაც არის, რაღაცა საქმიანობა, თქვენი უკვე დაწყებული საქმიანობა ძალიან წარმატებულად დატრიალდება და გააქტიურდება. ეს არის წარმატების არკანი. გარდა იმისა, რომ თვითონ აი ეს სიმბოლოც ბედნიერებასთან და კმაყოფილებასთან ჩანს, ზოგადად ბედნიერებასთან ასოცირდება, აქაც აი შეხედეთ, ნახეთ, ეს არის ტუზის კვერთხები. ეს არის ენერგია და რაღაცის დასაწყისი, კარგი რაღაცის დასაწყისი. შემდეგ, სოციუმში, მეორე ვარიანტისთვის, სოციუმში, თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ხალხის მიმართ. აბა ვნახოთ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ორშაბათ დღეს ცოტა ვერ ხართ სოციუმის ხასიათზე, ხალხის ადამიანებს უკოჭები გაუგოროთ, ცოტა ვერ ხართ ხასიათზე. Ну, раз визавте ხო, ყოველთვის ერთ ხასიათზე ხომარ ვიქნებით? Ай, თქვენ რაღაც ვერ ხართ ხასიათზე, რომ ай ადამიანებს მოусმინოთ და დაუდგეთ და ელაპარაკოთ. Ну, раз визавте ხლა. Аба ვნახოთ. ისინი როგორ არიან თქვენს მიმართ? ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს. Ну, მათი იცით როგორ ხართ? Ай, ისინი უბრალოდ მათთვის თქვენ ხართ როგორც ობიექტი, რომ გაკვირდებიან ორშაბათ დღეს. ძალიან თვალშისაცემი იქნებით თქვენი ხვალინდელი უკარებობით. თითქოს უკმაყოფილო ხართ, რაღაც უხასიათოდ იქნებით. ან რაღაცა უხასიათობა გაქვთ თქვენ, გექნებათ ორშაბათ დღეს. Ну, ай, არ გექნებათ სურვილი, რომ ადამიანებს დაუდგეთ და ესაუბროთ რაღაც, ай, ესეთ ხასიათზე იქნებით. Ну, ხდება ხოლმე. პლანეტების განლაგებაც მოქმედებს ადამიანების განწყობაზე. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ აბა თქვენი. ჯანმრთელობა ორშაბათ დღეს. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენს ჯანმრთელობას? ორშაბათ დღეს რაღაცა გადის ავადმყოფობა თქვენგან. თქვენგან გადის რაღაც ავადმყოფობა და რაღაცა ამბავიც მოდის. ო, კარგი ამბავი მოდისო. აი ნახეთ. კარგი, კმაყოფილი ამბავი, კმაყოფილების ამბავი მოდის. და იცით რა, თქვენ დამშვიდება. შეიძლება რაღაცაზე იყოს საუბარი, რაღაც ეჭვი იყო, ან შეიძლება კოვიდზე, ან რა ვიცი, რაღაცაზე ეჭვი იყო, რაღაც ავადმყოფობაზე და არაფერი არ არის. არაფერი არ იქნება სერიოზული და თქვენ დამშვიდებით, აწყნარდებით და აი ესეთი უკვე პრობლემა არ არის ჯანმრთელობის მხრივ. შემდეგ ორშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათი დღისთვის თქვენს ჩანაფიქრს. რაც გაქვთ დაგეგმილი აბა ორშაბათ დღეს ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის თქვენი ჩანაფიქრი, ჩემო კარგო, ნახეთ პირველ ვარიანტში და მეორე ვარიანტში ასეთი არკანი ამოვიდა. გახსოვთ პირველ ვარიანტში ამოვიდა ტუზის კვერთხები. აქ კიდე ტუზის მონეტები, აი ძალიან უმაგრესია. უმაგრესი არკანია, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. აი
გამოსავალი რო გამოჩნდება გესმით? აი ისეთი გამოსავალი, რომ აი არ ვიცი, პირდაპირ ბედნიერებისგან იქნებით მეცხრე ცაზე. გადასარევი არკანია ეს. და ეს იყოს პროგრამა ორშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის. არ მახსოვს პირველ ვარიანტს დავასკრინინე ეს ტუზი. პირველმა ვარიანტმა გადაახვიეთ მე ვიდეო და ნახეთ, გაჩვენებთ იქ პირველ ვარიანტში ამ ასეთ არკანს, ტუზის კვერთხები უნდა ყოფილიყო, მგონი, პირველ ვარიანტში დასკრინეთ ის და შეინახეთ, რომ ეს იყოს პროგრამა ორშაბათი დღისთვის. ხომ გესმით? პროგრამა ორშაბათი დღისთვის. ტაროს შეუძლია ეს, რომ რაღაცნაირად გადააპროგრამოს აი ეს მოვლენები, რაც უნდა მოხდეს. და გარდა ამისა, ჩვენც უნდა მოვინდომოთ, რა თქმა უნდა, ჩვენს გარეშე არაფერი არ მოხდება. ჩვენც უნდა მოვინდომოთ ჩვენი ვიზუალიზაციით, ჩვენი აზრებით, ჩვენი გონებით. აი ესეთი იყო ორშაბათი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად ჩემოკარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ლენორმანის მიმართ, ტაროს მიმართ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის. და ხო, ერთი წამით სად იყო ეს? მინდა გაჩვენოთ ტუზის კვერთხები, რომ ბარემ დაგასკრენინოთ. ერთი წამით მომიტბინეთ, გენაცვალეთ. პირველ ვარიანტში ამოვიდა ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის, ჩანაფიქრი და იქ ამოვიდა ტუზის კვერთხები. რომ აღარ მოგიწიოთ გადახვევა თავიდან ვიდეოსი, სად არის? დამეკარგა. წავით დავასტოპებ ვიდეოს. აი, მოვნახე. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღის ჩანაფიქრზე ამოვიდა აი ეს არკანი, დასკრინეთ. პირველი ვარიანტის ხალხო, ადამიანებო, დასკრინეთ ეს, რომ აი ამან იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, რომ აი ასეთნაირად უმაღლეს დონეზე ასრულდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი. ა ესეთი ინფორმაცია მოგვცა ჩვენ ლენორმანმა. გისურვებთ ბედნიერ ორშაბათ დღეს, წარმატებულ ორშაბათ დღეს. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი, ჩემი მობილურის ნომერი, ყველაფერი და დამეკონტაქტეთ, მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშლი პერსონალურად ტაროს კარტს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამ ინფორმაციაზე გავისაუბროთ პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული ორშაბათი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.